მოგესალმებით მსმენელებს და მაყურებლებს. პოდკასტის დონაციის ნიკი აღწერაშია. დიდი მადლობა მათ, ვინც წინა პოდკასტის შემდეგ განახორციელა დონაციები ჩვენი ჩემს პოდკასტზე. დღეს ჩვენი სტუმარია ლევან საგინაშვილი, მსახიობი, იუთუბერი და კლავჭიდელიც მსოფლიოში ნომერ პირველი. და ალბათ ისტორიაშიც. როგორ ახლა? ჯერჯერობით სამი პროფესია მაქვს. ხო, არა, ჯერ სხვა პროფესიები. კარგად, როგორ ახლა? მეც არა გუშავს, მადლობა რომ მოხვედი და ყველა ინტერვიუში ამას გეკითხებიან, მაგრამ მეც მინდა პირადად გითხო, როგორ შეიძლება რომ პირველი ხარ რაღაცა მსოფლიოში. ჩემს პოდკასტში ჯერ ეგეთი სტუმარი არ მყოლია, რომ თავის საქმეში არის პირველი მთელ მსოფლიოში. ვინმე არ მოვიწყო. მაღაზია. ნუ დვალიშვილი წავდა თავის საქმეშიც პირველია, მაგრამ ნუ აი შენ ესე გამორჩეულად რა, სულ აბსოლუტურ ზონაში. ანუ მაღაზია არ ვფიქრობ რა, მაღაზია არასოდეს ასე არ ვიყავ და არ ვფიქრობ რომ არა მაგარია და რაღაც. ეგ რაღაცნაირად ისე მაქვს რა. არ ვახსოვ. ხო, მაგრამ მთელი მსოფლიოდან ყურადღების ცენტრში ხარ და ვინ არ გინდა რაღაცა მაინც ეს არის რა. ხო, ეს ხდება წინ ყველა ნაბიჯზე. ხო, ძალიან სასიამოვნოა, ძალიან კარგია, მაგრამ თან ძალიან დიდი პასუხისმგებლობა რა. მithumetes როცა ყველა მიჩვეულია უკვე ჩემი გულშემატკივარი იმას რომ აუცილებლად უნდა მოვიგო. ეგ უფრო დიდ მასმაც პასუხისმგებლობას გაგიწევს ხო. მაგრამ ისე ხო, ანუ ისე ცოტა ისეთი ზოგჯერ დავფიქრდები ხოლმე, ცოტა უცნაური შეგრძნება არის, რომ იცი რომ პირველი ხარ დედამიწაზე. ხო. ჯერჯერობით სხვა დედამიწა არ აღმოჩენიათ. ილონ მასკი თუ აღმოაჩენს მე. ხო, მაგარი საინტერესო შეგრძნება იქნება. მარველიდან არავინ შეგხმენებია, როგორც ჰალკს. მე შეინტერესებს რაღაც როგორ რაღაც არ უნდა ჩენი გამოყენება რაღაც ჰალკთან კავშირში. მარველიდან არა, მაგრამ ეხლა ხავს ხონდა შემოთავაზება ის ამერიკული რესლინგი როა. ხო. უი. მან შემოთავაზეს, ოღონდ ისე შემოთავაზეს რომ რაღაცა როგორ გითხრა, კონკურსივით არის რა, კონკურსში მიღე მონაწილეობაო რა, საწვრთნელი ბაზა არის ორლანდოში. ხო. და იქ უნდა წამიყვანონ და ეს რაღაც კონკურსივით უნდა გავიაროთ რა, ეს საწვრთნელ ბაზაზე და ვიღაცა უნდა აგარჩიოთ თუ საჯარო კონკურსია და ხახის ჯეული. რაღაცა შოუ, მე როგორც ნახე YouTube-ზე ლინკი ჩამიგდეს, როგორც ნახე რაღაცა თან შოუს ვარიანტია რა, მაგრამ არის ახლა კონკურსებისთვის მზად არ ამეოთხარ თუ ისე მან პირდაპირ მეთქი როგორც ჰალკი თუ უბრალოდ ლევან საგინაშვილი რამე ჰალკთან კავშირში უნდა ყოფილიყო ეგა ეგ პერსონაჟები ყავთ რესლინგში და მაგას აქცენტი საუბრია ალბათ ნუ ის დიდად არ მომეწონა რომ რაღაცა კონკურსში უნდა მივიღო მონაწილეობა მე მგონი დავიმსახურე რომ კონკურსები არ გავიარო ანუ კი რაღაც წუხნა აუცილებელია რომ გაიარო თუმცა ეხლა რაღაცებს ვეჯიბრო იქ მოსახვედრად ეგ არ მინდა ხო, მაგრამ რესლინგში კარგი რაღაცა იხდიანება. ხო, საინტერესო. მაგრამ რა ყოველთვის შეგიძლია კარიერას დაამთავრებ, მე შეგიძლია თავისუფლად. ხო, ეგ ხო ისა, ნუ რთულიც არის ახლა ისეთ რაღაცებს აკეთებენ, რა ვიცი, შესასრულებლად. ხო, მე ცოტა ვერ გავიგე ეგ სამყარო. ეგ რესლინგის რა, მაგრამ აი, ნუ ყველამ ხო იცი რომ დადგმულია ხარ მაგას რო უყურებ რესლინგის მატჩს, როგორ შეიძლება დადგმული არ იყოს, ხო? შოუ არის რა, სპექტაკლივით არის. მაგრამ ამერიკაში ყავს ძალიან დიდი ფან ბაზა, ვისაც დღემდე ჯერა რომ ნამდვილია. ანუ შოუების დასრული ხალხი არის რა, ბავშვებში კი არა. და მაგრამ რაღაცა კომიქსების ვარიანტია, ხო რაღაც. ხო, რაღაც აი სუპერგმირები ერთმანეთს ებრძვიან. უნდა მოგოს ცუც და რაღაც. ხო, რაღაც ეგეთი და ის მე ეს რამას დაამარცხოს, მე იმას ვიღაცები ეხმარებიან. მე უეჭველი ცუდი ხავაზრობენ ახლა იქ. კარიერას არ მომუწევ. ხო. ჩვენ ფილმზეც რო გაბრაზდა ხალხი რაღაცები რო კეთილები რატო არ იყავით და რაღაც. ქართველები ხო? რა წარმოგაჩინეს. არა და პირიქით ამხელა ის იყო ეგ ფილმიც საქართველოს ისე რაღაცა გარეკლამება და გაპოპულარიზაცია. ხო, ბერმა გაიგო რომ ნუ არსებობთ რა. თორემ ამერიკაშიც რომ წეს ხოლმე ჩასვლა სამწუხაროდ ბერმა არის ხო ჯორჯია რო არსებობს და ძალიან ბერმა გაიცნო სპორტით რა UFC-ით თვალიშვილი ტოპ 2-ით ჩემითაც
აი ხდემოლარატი რო გეუბნებოდა ხა ხას დაიდო ცნობილი ვიდეო რო ყველგან თქვენ ახართ სადაც რამე ძალისმიერი არის ყველგან ქართულია ჩემპიონია ხო რაღაცნაირად ეგეთი პერიოდი გვაქვს ძალიან კარგი რა ხო ეგ მაგარია ფილმებიდან რამე ის გააქვს მომავალი შემოთავაზება რამე პროექტი ეხლა აი შეჯიბრამდე წასვლის წინ მივიღე მონაწილეობა ებრაული ფილმი გადაიღეს თბილისში ძალიან ისეთი პოპულარული ისრაელში და კომედია არის. მივიღე მონაწილეობა ძალიან ვიხალისეთ. ხო. როდის გამოვა? ჩვენთანაც გამოვა. როგორც საფხულში უნდა გამოვიდეს. ძალიან კაი. ნუ ამ მიმართულებითაც ისე ხარ ხო აქტიურად რამე რო იყოს. ხო, ანუ შემოთავაზებისთვის ასე ვთქვათ ღია ვარ. ეს ექსტრაქშენი ხო პრინციპში იქ იმ გაგრძელებაში შენ ვეღარ იქნები, მაგრამ ხო, მომკლეს და ხარ მგონები გამაცოცხლოს და ისე იღებენ მესამეს როგორც ვიცი. ხო, მე როგორც ვიცი ძალიან პოპულარული იყო და ისეთი წარმატებული იყო. გამოვიდა რაღაც რეკორდები მოხსნა Netflix-ის როგორც ვიცი რა. ინგლისურსაც სწავლობდი როგორც მახსოვს. მაგისტრის ხო მე რაღაცა ეგეთი გქონდა. და თავი არ მომიკვლიო. ხო, აგზელებ თუ რაც დაგჭირდა მაშინ ეგ იყო და. აი როგორ არის იცი, უფრო აი ადამიანებთან ურთიერთობის დროს ანუ ლაპარაკით ვსწავლობ, ესე რომ დავშდე და ვისწავლო, ეგრე არ მისწავლია რა, თავს არ მაცნობ მაგა ბავშვი და. ხო, მე მახსოვს შენდელარატის ტრეშტოკი, შენდელარატი შეხვედრა რო იყო, მაგრამ რაღაც ის რომ მოვაწყეს პრეს კონფერენცია. რაღაც ის უცადესო ტრეშტოკი ყოფილიყო თქვენ შორის და მაინც შენი უფრო სადაც იყო ხოლმე იმ რაღაცა პირველი აი ეს სავარძლებში ზიხართ, რაღაც უკან გამჭვირვალე ფონი არის, მეორე იყო ალბათ ეგ. ეგ პირველია. ეგ პირველია? ანუ ეს პრეს კონფერენცია არის უბრალოდ სავარძლებში ზიხართ. ხო, რო კანკალებდა ეს ოფიციალურ მოსდიო. ხო. მან ძალიან ვიცინე, ძალიან ბევრი რაღაცა თქვა შენზე და შენ რო ყოფ და you're bad რო უთხარ. You look bad რაღაც ეგეთი უთხარ. ხო, არა ისე რაღაცეთ კარგად ვავსებთ ერთმანეთის ბევრს ლაპარაკობს, მე ცოტას და რაღაცა. ეხა ჩამოდის ხო ლარატი? კი, 15 თებერვალს თბილისში ჰუალინგში გაიმართება ისთენვესტის მე-16 ივენთი. ბილეთები ტიკეტზე იყიდება. არის უკვე გაყიდვაში. კი, მეცაც სურვილი აქვს და იჩხარონ, იმიტომ რომ შეზღუდულია და რა ვიცი, ჩამოდის ლარატი, მაიკლ ტოდი, ვიტალი ლალეტინი. ვაუ. მთელი ვარსკვლავები რა. ტოდ ჰაჩინსის და ირაკლი ზირაქაშვილის სატიტულო მატჩი იქნება. ტოდის უპირისპირდება. მაიკლ ტოდი გასპარინის ჩამოდის, გასპარინთან გადაწევს. და ლარატი გენადის. ლარატი გენადი ბუკინიასთან. ძალიან საინტერესო მატჩები იქნება. ალექს კურდეჩა ჩამოვა, გადაწევს დადიკიანთან მარცხენა ხელს და ძალიან მაგარი წყვილებია. ნახვა სანამ შეიძლება თქვა რომელიმე ქართული ტელევიზია ნუ მეაშუქებს თუ ის არა, ისე და იყიდო ტრანსლაცია. ისე უნდა იყიდო, ამა დაესწრო რა. საკმაოდ დიდი ხანი გვინდოდა რომ თბილისში ჩაგვეტარებინა და ვაა, მაგარი ამბავია. კი, ზოგადად ამ სპორტს ნუ ხშენს მერე დავიწყამ სპორტის ყურება და სტრიმინგიც კი მაქვს ნაყიდი, ერთი UFC-ს სტრიმი მაქვს ოფიციალურად ნაყიდი და მეორე ეს შენი და ლარათან დაპირისპირება იყო და მე მგონია რომ თუ არ ვწდები ადრეც გილაპარაკი ამაზე რომ ცოტა უკეთესი მენეჯმენტი ჭირდება ამ სპორტს და ბევრად პოპულარული იქნება რა. აი როგორც UFC, თქვათ რაღაც მანამდე არსებული პატარ-პატარა ლიგები გაერთიანა, რაღაცა სისტემატიზება გაუკეთა, ფორმები მიცა რაღაც. აი ესეთი რაღაცაც რომ მოხდეს კლავჭიჩი, მგონია რომ ბევრად დიდი ხო, აი ეს გაერთიანება მოხდა, ანუ ბევრი წლების განმავლობაში, ანუ ეს დასავლური კლავჭიდი, ანუ ამერიკის მხარე, ცალკე ამერიკაში ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ ხოლმე და ევროპის მხარე ცალკე აქეთ იყვნენ რა და ძალიან იშვიათად იყო რომ ერთმანეთს ძალიან იშვიათად ხვდებოდნენ. ნუ ამ ორგანიზაციებმა ხა ისთენვესტმა და King of the Table-მა მოახერხეს იმდენი რომ ყველანი ერთად შეგვირიბეს, ანუ სხვაგან ფაქტობრივად არავინ აღარ გამოდის რა, ყველა აქ არის და კარგი ის მოხდა კიდე რომ კიდე რაღაცა მოსრები იყო, ვენდეტა იყო და სულ თავიდან გამოვხდი რაღაცა 8 რო ერქვა. იყო ზლოტი ტური, იგორ მაზურენკო ატარებდა ხოლმე მაგას, შემდეგ ლარეტინს რო შეხვდი ეგ რა იყო? ეგ იყო ტოპ 8. ტოპ 8 ხო.
დესკტოპ-რა ერთხელ ჩატარდა, დაგეგმილი იყო რომ უნდა ყოფილიყო სულ, თუმცა მერე მოუწია ეს პანდემია, მერე ომი დაიწყო უკრაინაში, ეს ორგანიზატორი უკრაინელი არის და აქედან გამომდინარე ეს პროექტი ჩაიშალა. ხო, ანუ ეხა East West და King of Table არის ორი მთავარი ორგანიზაცია. და კაი ის არის რომ ეს ორივე ორგანიზაცია შეიძინა ერთ-ერთმა ამერიკელმა ბიზნესმენმა, რომელიც ამავდროულად ვეტერანი კლაუჩიდელია. და აპირებს სერიოზული ინვესტიციები ჩადოს. ხო, ანუ რაღაც მაგნიტულობით მიდის. ხო, იმიტომ რომ ემოციურად საყოველად ნაკლები ის არ არის რა, რომ ხო, რომ ნახოთ YouTube-ზე ნახვებით და რა ვიცი, სოციალურ ქსელში და ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს, ძალიან ბევრი ნახვა აქვს. ძალიან ბევრი ადამიანს აინტერესებს. განსაკუთრებით შენ ლარატი ესეთი ინტერესი იწვევთ რა. ეხლა YouTube-ერი ვთქვი ბოდიში გაწყვეტინებ მაყურებელს გასაგებად ვამბობ, იმიტომ ვთქვი რომ მილიონი გამოწერი ყავს უკვე, ანუ მაგ კუთხით ვახსენე ხო და ანუ ესე იგი ინტერესი დიდია. ხო, ლარაცაც მილიონზე მეტი აქვს უკვე, 1.100.000 ყავს თუ რაღაცა. ანუ რო შევადაროთ დაახლოებით ბოლო 5-7 წელიწადში ძალიან გაიზარდა კლაუჩიდის ყურებადობა რა. ძალიან ეს თქვით წინ და წინ მივდივართ. ძალიან დიდი დამსახურება ლარატის. და შენიც. ჩემი ლარატის და ვთვლი რომ ლარი ვილსის. ლარი ვილსი რო დაინტერესდა ამ სპორტით. თავისი მაყურებელი ძალიან ბევრი გადმოვიდა. ხო, ეს ბოდიბილდერი რო არის, ხო? ბოდიბილდერი კი არა, ფიტნეს ინფლუენსერი არის, ხო? ბოდიბილდერიც არის, რა ვიცი. ხო, ვიცი. ყველაფერში გამოდის ასე ვთქვათ რა. ხო. ну про ютуберია რა. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ სამყურებლად ვისაც ახ ბევრმა იცის, რაღაც შეიძლება ჰაილაითები ნახოს ან სათაურად თუ შენ შეხვდი რაღაცას და კიდე მოუგე 6 თროლი, მაგრამ რო უყურებ რა, მაგალითად პირველი ასაც თავიდან ბოლომდე უყურე ლაივში იყო შენ და ლარატის პირველი ისა და აი დღემდე მემორი რომ მიგდებს ხოლმე ალბათ 1.50 სტორი და პოსტი მედო ყველა შენი ხელის გადაწევის მე რაღაცებს და ანუ ემოციურად მართლა ძალიან მაგარი საყურებელი იყო რა იმის მიხედვით რომ 6 თროლი მოუგე მე 6-ე იმაზეც ვინერვიულე რა რო უყურებდი და აი როცა UFC-ს უყურებ და ქართული გამოდის არანაკლებს ანერვიულო არის ესეც და ემოციური საყურებელი რა იყო იცი რომ შეჯიბრის წინ დაახლოებით 3 თვის განმავლობაში მიდიოდა ეს ხო ბილდაპი რასაც ეს ყოველდღიური ასე ვთქვათ ვიდეოებს წერდა. კარგი ის და პრესა კარგი. სკოლიდან მოდიოდა ეს. ხო, კარგად გაყიდა მატჩი ასე ვთქვათ. ხო, მე უფრო თავდაცვაში ვიდექი რა. სამ მატჩი დაიწყებოდა. ანუ კლაუჩიჩი ხო ძალიან მაგარია და უფრო მაგარი არის მაგაში რა. რო შეუძლია. დაახლოებით მაგრეგორი არის მაგ სპორტის. ხო, რა, ანუ თავიდან მაგალითად განსაკუთრებით ახლა მეორე მატჩზე გამოკითხა რომ ჩაატარეს 75% თუ 85% იძახდა რომ ლევანი მოიგებსო რა. და ამ ლაპარაკით იმდენი მოახერხა რომ დაახლოებით 2 თვეში უკვე ლარატის უფრო მეტი პროცენტი. მეორეჯერ ხვდებოდით მაშინაც? ხო. ლარატის უფრო ბევრი აძლევდა ხმას რა, იმიტომ რომ შეუძლია რა ადამიანების ეს დარწმუნება რაღაც. ხო. ესეთი ხარიზმა აქვს რა. საინტერესო პრობლემა ნამდვილად. მაგრამ შენთან ბრძოლას ალბათ აღარ აპირებს, ხო? იმედი მაქვს რომ კი. მე მესამეთაც მეგონი უნდა ბოლო წელს ან იმის მერე. ხო, ბოლო კი რა პირველი ბრძოლა რო იყო, ხელი რო გაუჩერე. მე მალევე რო გადაუწიე ეგ სპეციალურად კენი, ხო, დიდხანს რო არ გაუჩერე. ხო, მაშინ რა იყო, იცი, მაშინ ახლა ხო პირველად შევხვდი. ხო. და თან მაგზიანებდა, ანუ გიწევდა, ხო? ხო, მიწევდა ის რაღაცებს მეძახდა და ისეთი ტრეშტო ძალიან წარე ჩეტევაზე იყო და ხო და ძალიან ვიყავი გაბრაზებული თვითონ ვარჯიშის დროსაც ისეთი აგრესიით ვარჯიშობდი ხოლმე რომ მე ვთვლი რომ წამადგა ეგ რა იმიტომ რომ უფრო დიდი мотиваცია მომცა ხო თან მაგ პერიოდში მქონდა ეს ექსტრაქშენის გადაღებები და ის იმხელა мотиваცია მქონდა რომ დილის 5 საათზე რომ დგებოდი და მივდიოდი გრიმზე და მე გადაღებაზე ვიყავი საღამოს 7 საათამდე მე საჭმელში ჭამდი და მივდიოდი დარბაზში ვარჯიშობდი ეს მოსამზადებელი ის გადაღება ერთ დროს იყო? ერთ დროს იყო და შვარცენეგერით ვიყავი თან გადაღებებით ვარჯიში ხო და ანუ თან დამეხმარა ალბათ როის თამაშიც დაგეხმარებოდა ექსიბრაზე რა ნუ ცოტა ნაკლებად ვფიქრობდი ხოლმე თუმცა ეგ მომცა мотиваცია რომ იმის მიუხედავად რომ ძალიან უღლებოდი გადაღებების დროს მაინც მივდიოდი მე რომ ვარჯიშობდი რა
თან მაგის მთელი ეს პიარი აგო იმაზე რომ დაგღლიდა და დიდი გამძლეობა აქვს ხო და ამ დროს პირიქით შენ გაუკეთე თავისი ერთი ძალაში როგორც მოვიდი რომ აი გამძლეობა მაშინ მუშაობს როცა დაახლოებით ერთნაირი ძალა გაქვს და შეიძლება ცოტა მეტი კონდეს მაგრამ ხოლო ძალიან ჯერ მეტი ძალა რო გაქვს უკვე ხაზრი არა ხო მაგრამ ნუ ისიც უნდა ვთქვათ რომ მე ძალიან სიტყვები არ დაიშურა შენს მიმართ საქებარი და ხო ეგეც იცის სახიობია მე როგორც ვიცი შენ დაგეხმარა ამერიკაში იყო ოპერაციაზე წასული ხო ოპერაცია მოგეთ მაგაში ცალად დაგეხმარა ვარჯიშზე რომ მივიღე ეს მაჯის ეს გავიხიე დაახლოებით მეორე თუ მესამე დღეს ეგრევე ამერიკა და მითხრა რომ ყავს კარგი სანდო ხალხი და იმ შემთხვევაში თუ მოვახერხებთ ამერიკაში ჩავალ იქ მომხედავენ და საკმაოდ ძვირად ღირებულ ეს ღეროვანი უჯრედებით ხო სტემსელსაც ეძახიან და როგორც ვიცი დაახლოებით $50,000 ღეროვანი უჯრედების გადანერგვა გამიკეთეს იქ ამერიკაში რომ ჩავედი. მარტო იმ ადგილზე არასაც ეს ტრავმა მიიღო უშუალოდ სხვა აქანთ თუ რამე მდგრიდი. ეს ყესის ტრავმა იყო თუ კუნთის? ყესის. ხო. და შედეგი? მე თურქეთშიც გავამიგზავნეს, თურქეთშიც გავიკეთე და პირველზე ძალიან კაი შედეგი მქონდა და მეორეზე უკვე აი ძალიან მაგარი. თუმცა შემდეგ ეგრევე ლარათთან შევხვდი. ხო. და ვერ ვიტყვი რომ ბოლომდე მორჩენი მქონდა. სადაც ერთი 70%-ით მორჩენილი იყო რა, იმიტომ რომ ტკივილები მაინც მქონდა. ძალაც ისეთივე მქონდა, მაინც დასუსტებული იყო. ეხლაც დღესაც დაახლოებით ალბათ ერთი 90%-მდე აღდგენილია რა, 10% კიდე აკლია. ანუ კიდე უფრო ძლიერი გახდა ცოტა ხანში, ხო? მაჯით კი. ხო, ეს რაღაც ახალი ხილია, ღეროვანი რამდენიმე წელია, რაც ესეთ მასში პოპულარული გახდა რა და საინტერესო. ხო, თავარი ის არის ღეროვან უჯრედებში, რომ იპოვო კარგი ხარისხის რა, ანუ რაღაცა არ მოგატყუოს და ანუ ხარისხებით არის რა იქ და ნუ ჩემ შემთხვევაში გამიმართლა რომ მართლა კაი ხარისხის იყო, იმიტომ რომ გაკეთებიდან დაახლოებით რამოდენიმე საათში უკვე ვიქრძენი. ანუ ეს მართლა? კი. 12 საათში რა ვიცი. რამდენად ძლიერი მოქმედია რომ მართლა 12 საათში, ანუ ხელი რომ ტკიოდა, გავიკეთე თუ არა, თვითონ პროცედურა ძალიან მტკივნეულია რომ გიკეთებენ. და დაახლოებით 12 საათში უკვე ის ტკივილი საერთოდ აღარ მქონდა. რა მაგარი რაღაცა. ეხლა ჩვენ რო თქვი რომ ეს ლარატის ეს ტრეშტოკი და შენ წინააღმდეგ აგორებული პიარი თავიდან პირიქით დაგეხმარა და მეტი მოტივაცია მოგცა. თავარი ემოცია რა არის, როცა გადიხარ, ანუ აგრესია, სიბრაზეა თუ აი ყველაზე დიდ ძალას რა გაძლევს რა, რომელი ეს დაუფასებლობა მოწინააღმდეგე რო არ გაფას პატივს არ გცემს სათანადო თუ აი რა ყოფილა რომ აი ისეთ მე ხელს ვგადაწევ ხოლმე ისეთ ენერგიას და ემოციას გამოსცემ ხოლმე რომ თუ დაიწევიან საჯები და ისინი გადიან ხოლმე. რეალურად ლარაც რო შევხვდი, ხო აი სიბრაზე მქონდა უშუალოდ მეტოქის მიმართ, მაგრამ ისე ჩვეულებრივად აი მოტივაციას ვიქნი ხოლმე, ანუ ვიხსენებ თუ რამდენი მაქვს ნაშრომი ნაწვალები იმისთვის რომ აქ მოსულიყავი აქამდე ის რომ არ მაქვს უფლება რომ ეხა რაღაცა მოუდუნდე და ასე შემდეგ, იმაზე ვფიქრობ თუ რამდენი ადამიანი მიყურებს და რამდენი ადამიანი გულშემატკივრობს. ანუ ყველაფერი ერთად რა ამაზე. ლალეტინთანაც კაი გაბრაზებული იყავი. მან სხვა იყო მიზეზი. ლალეტინთან უფრო მოტივაცია ის მაძლევდა რომ რუსი იყო. ხო. და ანუ მაგ შეჯიბრის წინ რუსები ანუ თავდაყირა იდგნენ, ასე ვთქვათ და მინდოდა რომ მოგესწავლებინა. ხო. მანდაც ძალიან ეგეთი მოტივირებული, ალბათ ლარათანაც არ ყოფილა იმასთან რომ ვიყავი რა და თან ისიც იყო რომ ციპლენკოვი ედგა იქ რა ქვია სეკუნდანტად და არის შანსი რომ ციპლენკოვს შევხვდეოდეს მე? არა მგონია, იმიტომ რომ ჯანმრთელობის სერიოზული პრობლემები აქვს და
ვინმე დარჩა, აი ვინს უნდა დაამარცხო, რომ ისტორიის საუკეთესოდ დარჩე, აი ეგეთი მეგონი არავინ აღარ არის, ხო? არა, არავინ აღარ არის, ერთი არის მაიკლ ტოდი, რომელთანაც არ გადამიწევია ხელი, თუმცა არ არის ყოველ შემთხვევაში არც არასდროს არ ყოფილა მეგონი ნომერ პირველი ან ნომერ მეორე რა, უფრო ცუდად აბლა იყო ხოლმე. თუმცა ეწვერებიანი რო არის ტოდი ეგრე, ხო? სიისთვის გაიქნებოდა რა ეს სიაში ჩაწერა. რეზუმეში რო ჩაწერა. შენ ამოფხმე რომ ბრზენკი არის ყველა დროის ყველაზე მაგარი, ხო? და აი რატო რა? უბრალოდ როგორც ვიცი 30 წელია მეტი, ხო? მე მგონი რაც სპორტში არის. ბრზენკი დაახლოებით 14-15 წლიდან ამ სპორტში ახლა არის 60 წლის და კიდე ხელს წლის. ბრზენკი არის როგორც ალბათ როგორც პელე რა. ხა უნდა მაგარი სხვა გაიჩნდეს პელე, მაინც პელე იქნება ყოველთვის, მაინც პირველი იქ იყო. და თან თავარი დამსახურება რაც ჰქონდა მაგას რო იყო ხოლმე დაახლოებით 100 კილო და უღებდა 150-140 კილოიან ტიპებს რა. ანუ ეგეთი უნიკუმი იყო რომ ის მიხედავთ რომ ფიზიკოთაც არც მაღალი არ არის ისეთი რაღაცა ხო დიდი ხელი კონდეს ძალიან რაღაცა არა ხელი დიდი აქ ის მაჯა უბრალოდ ტევანი ისეთი კი ხო მაგრამ ანუ თოთი დაყვიდან ანუ გრძელი ხელი არა არა ისეთ ნახო ეხა ვერ იტყვი რომ სუსტია თუმცა ეხა ციპლენკოს მოუგო 6-0 ვენდეტა, როცა ციპლენკოვია თასავით იყო. ციპლენკოს შეხედავ ხო მონსტრი არის ვიზუალურად. აი ეგ კიდე აძლევს იმ განსაკუთრებულობას რა. ხო. და ის რა თქმა უნდა რომ არ ვიცი რა სპორტის ისტორიაში სხვა სპორტში თუ არსებობს ეგეთი ადამიანი რომ 15-16 წლიდან 60 წლამდე მოქმედი სპორტსმენი იყოს, არ ვიცი. ხო. თან არის ისეთ მაღალ დონეზე. შეიძლება ბილიარდში რა ეგეთი იყოს, რაც ის არ ჭირდება ეგეთი ესე. ხო, მაგრამ თავის წონაში ეხლაც საუკეთესო თუ არა სამეულში ვფიქრობ რომ იქნება. კიდე აქტიურია, ხო? კი. ხო, ეხლა საკუთარ თავზე ეს ლაპარაკი გასაგებია, მაგრამ შენს მე პოდკასტებსაც კი უსმენდი კლავჭიძე რა, რამდენიმე რომ შემხვდა მე რაღაცა მე ქართველი რაღაც გამოხმე UFC-ზეც მაქვს ესე, მე მიყვარს ხოლმე გამოხმაურება რა არის მედიაში რა და სულ უსმენ ხოლმე ან დვალიშვილი რომ იგებს ან თოფური არ მე სხვა შენ შემთხვევაშიც და როგორ აფასებენ და რას ლაპარაკობენ და ძალიან ბევრი ადამიანი შენ გასახელებს რა, ყველა დროის ყველაზე მაგრად რა. როგორ არის აი ანუ ეს ობიექტური რეალობა და იმიტომ რომ ეს მეც თავზე ლაპარაკი ცოტა მიჭირს თუმცა ეს გვერდიდან რომ შევხედოთ ამდენი წელი ესე წაუგებელთან ეს რაუნდიც რო არ წავგია და რაღაცა ესეთი ხო და აი ახლა ის მოხსენდება გასპარინისთან არის ხო 4-0-ზე და 4-0-ზე შენ გაჩერდი 4-0-ს იგებდი მაგრამ 4-2 წერია და იქ ნერვს მიშლის ხოლმე ხო ვიცი რა 4-0 უყურებ მაგასაც 4-0-ზე გავჩერდით მაგრამ 4-0 ჩაწერეთ ხო მაშინ ახაც 4-0 ჩაწერეთ უნდა ჩაეწერათ ხო 4-0 იქაც 4-0 უნდა ჩაეწერათ ხო, მაგრამ ვიკიპედიაზე 4-2 წერია შეიძლება. ხო, რაღაცა ჩათვალეს რომ ეს 2 მიეცათ. დანებდით რაღაცა, ხო, მაგრამ არა და 4-0-ს მე აზრი აღარ აქვს. ხო, იმიტომ რომ 6 უნდა იყოს, ხო? რა ქვია, რაუნდი. ხო, მან ის იყო რომ მეც თუდად ვიყავ, ჩემო წინააღმდეგეც და იქიდან გამომდინარე რომ ჟანგბადის პრობლემა შეგექმნა, ხო? მათ ბევრი პრობლემა ჰქონდა ძალიან. თვითონ მომზადები. ბანკის ვალები რაღაც. ის ჰქონდა, რა ქვია ამის აღარ ჩიყვის ის რო არის აღარ მახსოვს რა ქვია მოკლედ აქ არის რაღაც ჩიყვთან არის რაღაცა რაც გამოიმუშავებს ენერგიას თუ რაღაც და მაგის ხო და მაგის გამო მომემატა წონა მაგის პრობლემა მქონდა და ვერ მიხვდი რომ მაგის პრობლემა მქონდა გავხდი 192 კილო და მომზადების პერიოდშიც უბრალოდ ვარჯიშსაც კი ვერ ვახერხებდი ანუ მიდიოდი დარბაზში 40 წუთი ვარჯიშობდი და ისე ვიღლებოდი რომ უკან მოვდიოდი ხოლმე რა და უშუალოდ შეჯიბრძეთ მე მეგონა რომ შემექმნა ჰაერის პრობლემა სინამდვილეში მე მივხვდით რომ შაქარი დამივარდა ხო იმიტომ რომ მაშინ ჟანგბადის ის მიიგრევე და ხო არა და იქ რაღაც თქმელი რომ შემეჭამა ეგრევე მივხვდი რომ ეგრევე მოვიხოდებოდი ასე თქვა 6-0 ჩაიწერებოდი თუმცა ნუ დარბაზში მართლა ძალიან
ცხელოდა და ძალიან უხარობა იყო, იმიტომ რომ მეც სულად ვიყავი, ჩემი მოწინააღმდეგეც სულად. არაბეთში იყო, ხო? თუ არა? დუბაიში. ჩემი მოწინააღმდეგეც სულად იყო და მაყურებლებიც სულად გახდა. ესეთი უხარობა იყო და 190 კილო კაცისთვის ახლა მართლა ხო. თუმცა თვლი რომ კაი არის შემდეგი რემატჩისთვის, კარგი ისტორია. გასაყიდად კაია, ხო. ხო. იმიტომ რომ ხა უკვე რეალურად ეგ პრობლემა მაქვს, რა ვისაც აუნა შეხვდე, ასე თქვათ, ხო, იქ თითქოს დაინახეს რომ რაღაცა ესეთი არა ხარ დაუმარცხებელი და თითქოს. ეხაც რო შევხვდი ჯერის იქაც შეიქმნა ეგ პრობლემა, რომ ანუ მაინც მოგებს რა აზრი აქვს და ანუ ისეთი მოლოდინი ვერ შეიქმნა, ანუ რომ აი შეიძლება რაღაცა წინააღმდეგობა გაეწია რა. ხო, მაგრამ რაღაც შეიძლება მაგის გაყიდვას და ეხა შენ ვისთან ეგ შემდეგი. შემდეგი ეხა თბილისში გადაწევენ. მაიკლ ტოდი და ერმეს გასპარენი. ხო. ვინც მოიგებს ის მე უნდა შემხვდეს მაისის ბოლოს. როგორც ვიცი გასპარენმა უარი განაცხადა ჩემთან შეხვედრაზე, რომ მოიგო არ მინდო ერმესთან გადაწევა. მაიკლ ტოდს უნდა. და თუ გასპარენი მოიგებს და საუბრობთ გასპარენი მოიგებს, მაშინ ლალეტინს უნდა შეხვდე. ასაგებია. რემატჩი იქნება ლალეტინთან. კიდე რამდენი წელი ფიქრობ რომ სპორტში? ეხა ხარ 36-ის, ხო? კი. და კიდე რამდენი ხანი ფიქრობ? არ ვიცი. მე 40-მდე შეიძლება. მინიმუმ 45-მდე. 45-მდეც. კი. ნუ გაჩნია ხა სადამდე გამიშვებს ჯანმრთელობა და ვინმე არის მომავალი ან რაღაცა ახალგაზრდა თაობაში ისეთი რომ მე თქვა 5 წელიწადში შეიძლება ღირდეს იმასთან ესეთი ვინმე მოდის ეგეთი რომ ახლოს მაინც იყოს შედეგთან? ჩვენთან საქართველოში ბევრი ძალიან კაი ახალგაზრდები წამოვიდნენ. განსაკუთრებით ბაჩო საგინაშვილი, თუ იცი, ძალიან ასე ვთქვათ გამორჩეული თუ დაემთხვა გვარი ის დაემთხვა გვარი და თან ერთი საგანჯოს რაიონიდან ვარ, თორე წარმოშობით ბაჩო იქ ცხოვრობს და ანუ რაღაც განსაკუთრებული მონაცემები აქვს რა, რომ ნახო, ანუ ორი ხელი აქვს თვითონ მოყვანილობა და ძალიან ძლიერია, ეხლა დაახლოებით 19 წლის არის და უკვე ძალიან შემაგარი. აუ, სოფლიოში საერთოდ დაიბნევიან, რომ კიდევ რაღაც ახალი მოდის საგინაშვილი და კიდევ საგინაშვილი რო ესმის გვარი, უკვე რაღაცა ესე არის. როგორც ეს ნურმაგომედოვთან ჭიდაობა არავის არ უნდა. კიდევ სხვა ბიჭებიც არიან საქართველოში ძალიან კარგები ახალგაზრდები. თვლი რომ ლარატის შვილი ოდენი, თუ რაღაც ეგრე ქვია, ეგეც ძალიან პერსპექტიულია და ძალიან მამამისივით მანიაკალურად არის შეპყრობილი მკლავჭიდით, საკმაოდ კარგი მონაცემები აქვს, მაღალი არის, გრძელი ხელი აქვს, ანუ ყველაფერი აქვს იმისთვის, რომ კარგი მკლავჭიდები დადგეს და მithumetas მამამისის ხელში აუცილებლად თვლი რომ მომავალში შეიძლება ანუ შვილთანაც მომიწიოს. ეგ კიდე ახალი ინტრიგა იქნება. ხო. ლარატის შვილთან ხელის გადაწევა მაგარი იქნება. კი. კი, ანუ გაიზარდა ძალიან მკლავჭიდის მაყურებელი და ადამიანები, ვინც დაინტერესებულებიან და ვარჯიშობენ. თუმცა მკლავჭიდის ერთი თვისება აქვს, რომ ძალიან ძნელია რომ ვინმე ახალი ეს ტოპებში უცებ გამოჩნდეს, ეს ფაქტიურად წარმოუდგენელია რა. აი რაც არ უნდა ძლიერი ადამიანი იყოს, აი თუნდაც ლარი ვილსი ან ბრაიან შოუ დაინტერესდა ეხა მკლავჭიდით. ფაქტიურად შეუძლებელია რომ უცებ კოტეც აპირებს ხო? ჯანაშია აპირებდა ეხა უფრო მიუხედავად იმისა რომ სტრონგმენია, მაინც ეს სხვა სპორტია. თუმცა შეიძლება რაღაცა ესე სტრონგმენებთან ან სხვა სპორტის წარმომადგენლებთან გადაწიოს თუ ესე პროფესიონალებთან ჯერჯერობით არ აქვს სურვილი და ეგ უფრო გამოცდილების თუ ტექნიკის გამო ეს არის როგორი რაღაცა ეს არის სტაჟი რა რამ კლავჭით ისეთ სპორტზე რომ ძალიან ბევრი უნდა ქონდეს ხელი ნაწევი ანუ
პრაქტიკა ძალიან ბევრი უნდა ქონდეს, გამოცდილება ძალიან ბევრი უნდა ქონდეს და თავარი რაც არის რომ მყესი ძალიან რთულად და ძალიან ნელად ძლიერდება და ვითარდება. ამიტომ გჭირდება ძალიან ბევრი წელი ვარჯიში, რომ ეს მყესები იმ დონემდე მოვიდეს, რომ შენ შეძლო გაუწიო წინააღმდეგობას ადამიანებს, რომლებიც 20 წელია ამ სპორტში არიან. აქედან გამომდინარე, ძირითადად თუ სულ ერთ და იგივე სახეები და სახელმძღვანელოები არის ამ სპორტში და წლების მანძილზე. ცოტა ახალ-ახალები, ეხლა მეც ახლად ვითვლები. ლალეტინიც ახალია, გასპანიც ახალია. იმის მიუხედავად, რომ 16 წელი ამ სპორტში ვარ. რომელი წლიდან დაიწყე ეს წაუგებელი სერია, რამდენი ხანი 2018-დან, ხო? 2017-ში წავაგე ბოლოს. 2017 წლის ან აგვისტო ან სექტემბერი იყო, აღარ მახსოვს. ხო და იმის მერე გაქვს 6-0. იმის მერე იმას თუ არ ჩავთვლით. მოვიგე სოფლიოში მაშინ ყველაზე მაგარი ტურნირი სოფლიო თასი პოლონეთში ორივე ხელში მარჯვენა მარცხენა მძიმე წონა და აბსოლუტურიც მოვიგე იმ წაგებიდან დაახლოებით 2-3 თვეში მე მოვიგე ევროპა მოვიგე ორივე ხელში სოფლიო მოვიგე ორივე ხელში ეს ტურნირები და მე უკვე დავიწყე ვენდეტები ანუ არც იმ შეჯიბრებებზე, არც სოფლიო თასზე, არც სოფლიო ევროპის ჩემპიონატზე, არც სოფლიო ჩემპიონატზე, არც ერთი რაუნდი, არც ერთ შეხვედრა არ წამიგე. ანუ ხელიც არ გადაუწევი არავის აკითხოს, აპირისპირო მხარეს. ანუ იქიდან იწყება ჩემი ეს წაუგებელი სერია. და ეს ვენდეტებშიც ახლა სულ 6-0 და 4-0. გასპარეთადაც 4-0 თვლი მე. ხო, რა თქმა უნდა, არ იყო ის. ფაქტია, ხელი არ გადაუწევია ეს რაჩამი. იმ 4 რაუნდშიც კი დიდი ვერაფერი ვერ ქნა, ხო? რაღაცა ისეთი რომ არა, კაი წინააღმდეგობა გამიწია. რა თქმა უნდა, ის რო აღნიშნე რომ ჯანმრთელობის პრობლემები მქონდა ის უხაერობა რაღაცა, მაგას კიდე დაემატა ის რომ გასპარინი ძალიან მაგარ ფორმაში იყო და ძალიან ძლიერი იყო. ხო. და აქედან გამომდინარე უკვე თავარი ფიზიკური მონაცემი რა არის გძელი ხელი თუ აი ხა შევკი ბზენკსო დიდი მკლავი ისა ხელის ტევანი რომელი ფიზიკური მონაცემია ყველაზე მნიშვნელოვანი ბუნებრივი მონაცემს ვლაპარაკობ რა ძალა კი არა მყესი აი ხელის სიდიდე თუ სიგრძე თუ თითების სიგრძე თუ თითების სიგრძეს და ხელის სიგრძეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ძალიან დიდი უპირატესობაა მოწინააღმდეგეს როცა ხვდები და იმას დაბალი ხელი და მაღალი ხელი გაქვს, ანუ მონზევიდან იმას ძალიან დიდი ძალა ჭირდება იმისთვის, რომ შენ ანუ ეს მოძრაობა გააჩენოს რა. თუმცა ნუ მთავარი ამ სპორტში რაც არის, ეს არის ვარჯიში რა, ვინც უფრო მეც ვარჯიშობს, ვინც უფრო მეც შრომობს, იმასაც უფრო დიდი შედეგი აქვს რა. მახსოვს ერთ ინტერვიუში თქვი რომ ის რაც ვქიხე რომ წააგე ბოლოს 2017-ში ისეთი საშინელი გზნობა იყო რომ ეგეც რაღაც мотиваცია იყო ხო რომ ეგეთი გზნობა არ გაიცადა აი როგორ რაღაცა იყო ეს მაგწელს ევროპის ჩემპიონატი მოვიგე და მე მახსოვს რომ ძალიან ცუდი ზაფხული იყო ძალიან ცხელა და მეზარებოდა ვარჯიში რასაც ქვია მეზარებოდა და ასე თქვა ვიზარმაცე რა და ისეთ ადამიანთან წავაგე სოფლიო ჩემპიონატზე, ვისაც ევროპის ჩემპიონატზე ძალიან ადვილად მოვიგე. შეიძლება ნახიც გაქვს ესე რომ უგებ და რო ვიცინეთ, მე მსაჯებიც რო ვიცინეთ. არა, მაგრამ ძალიან ხათობა ვიწევა რა. ანუ აი ესე მოვიგე და ის ტიპი მაშინ ეგრე რომ მოვიგე, ანუ თავი დამცირებულად იცნო. ხო. მე რო ზარმაცობდი და ვორაობდი სახში მასთან კონდიციონერთან. ის ამ დროს თავს ეკრავდა ვარჯიშს და ნუ ლოგიკურად შეძებდა შევხვდა და მომიგო. და რომ პრომეტი ხონდა ნავარჯიშები მე ვიზარმაც. და თან მაგარო მომიგო იმდენად იმოქმედა ჩემზე, მაგარო აი მან ასე ვთქვათ მივხვდი რომ არ აქვს მნიშვნელობა შენ ჩემპიონი ხარ. ანუ არ აქვს მნიშვნელობა გუში რა მოიგე რა. ანუ თუ არ იშრომე და თუ არ ევარჯიშებ გინდა მესი იყავი და გინდა რონალდო მაინც ანუ წააგებ რა სახელს და სტატუსს არ აქვს მნიშვნელობა. და იმის მერე ასე ვთქვათ ეს გაკვეთილი მივიღე და დაიწყო. ხო. ეგ არასდროს არ მოვიწყდება ეგ წაგება. ხო, არ შეხვედრი ხარ არასდროს. კი იმის მერე მოვუგე. ზუსტად სადრომე ოდი შეხვდი.
ერთ წელიწადში შეხვდი მსოფლიო ჩემპიონატზე თურქეთში, სადაც ისე მოუგე რომ მაგიდის ქვეშ ჩავარდა. მეტგან პროფესიულ ლიგებში აღარ ხო, პროფესიონალურში. გამოდიოდა, თუმცა არ ხონდა კაი შედეგები. ანუ ჩემამდე ვერ მოვიდა რა. ხო. პროტაპლა იყო. ნუ როგორც ჩანს, აბაროტი აუღე. საჭირო იყო რა, ისეთი мотиваცია მოგცა რომ ღირდა. ანუ ეს საჭკობა ღირდა რა. აგებამ ბევრად ძლიერი გამხატა რა. ხო. იმიტომ რომ თან არის იმ ფიქრობ რომ მან მაგას ეგრე არ მოიგო ჩემთვის სავარაუდოდ მე უფრო მნიშვნელოვან შეხვედრას წავაგებდი რა. ხო, უფრო ძლიერი მარცხი იქნებოდა მერე და უფრო უკან დაგხვდა. ხო, ყველაფერი რაღაცა იმის, ყველა რაღაცა ის რო არის გამოთქვა რომ პერსტობის მიზეზია ხო, ყველა არაფერი ხდებაო. ალბათ ეგეც ეგ იყო რა. სანამ კლავჭიც დაიწყო, ვიცი რაღაც სამსახურები ქონდა და სხვა ისინი და საოფისე სამსახური ქონია? არა. ეს ოფისში რომ დაიყავი კომპიუტერთან, ეგეთი არა. არა. აბა რა და საათი მუშაობია? დაახლოებით 14 წლიდან, ხო, 14 ალბათ მუშაობდი მამაჩემთან ერთად იმას ვაკეთებდით, რა ქვია, გიფსოკარდონი თუ იცი. ხო, როგორ? შეკიდული ჭერები, კედლები რა, მაგას რემონტებზე ვმუშაობდით. ნუ ძირითადად სულ მაგაზე რა, პერიოდები იყო რომ ტაქსაობდი, რავი მანქანას შეკეთებაზე ვმუშაობდი, ვეხმარებოდი ასე ვთქვათ. რავი ძალიან ბევრ სამსახურში ვმუშაობდი. ძღოლად. დაცვად გიმუშავე რა? დაცვად არა. დაცვად მეუნეოდნენ, თუმცა აი ცოტა ისეთი სამსახურია რა, ძალიან რთულია რომ იქ იღლები მაინც ამ რაღაც საკეთებ რა და აქ სრუტკი ხარ თელი დღე შეიძლება გააფრინო რა. არა, მე უფრო ისეგულს ხო რამე კლუბის დაცვა ან რაღაცა სადაც ის აქტიური ის არის რა. არა, მაგასაც ვერიდებოდი, იმიტომ რომ რა ვიცი, იქ ვიღაცას უნდა ეჩხუბო რაღაცა უფრო ისეთი ჯარში მსახურობდი ხო? კი, ჯარშიც ვიყავი. საკმაოდ გვიან წავედი. 24 წლისას მომიწია ჯარში წასვლა. ბრაკავდნენ ხოლმე, იმიტომ რომ ხერხემლის ის ამას სკოლიოზე გამრუდება რა. მაგის გამო სულ ბრაკავდნენ. ხო და იყო 2012 წელი და ზუსტად მოუწია ეს პერიოდი არჩევნები რო იყო ეს. ხო. თავარი არჩევნები. ხო, რაცები უცნება. ხო და მივედი ხა ნუ ამ იმაზე რა ქვია, შემოწმება და ვიცი რა დაბრაკავენ ხა, ამდენ წელი ბრაკავენ ხა, წამიყვანს რა და ბრახტა გამაქარს. ვაფშე ყველა წაიყვანეს რა, იმიტომ რომ ანუ ტყობა აქციების შინოდა თუ რაღაცა, ნუ ბევრი ხალხი ჭირდებოდათ რა და გამაქარს. მეთქი რაღაცა. რამდენი ხანი ყავი? 1 წელი. და ნუ მერე ჩემი ახლობელი დამეხმარა და მოვიხადა ჯარი აქ ვაჟაზე მოდულის შენობაში. კი. და აი ჯარი ძალიან დამეხმარა სხვათა შორის. აი მაშინ ძალიან ნერვულობდი რომ მეთქი ეს შემიშლის ხელს და ანუ ფაქტიურად მომიწევს ანუ სპორტზე თავის დანებება, იმიტომ რომ 2012-ში უკვე ვარჯიშობდი აქტიურად. 2012-ში? კი, უკვე საქართველოს ვიცე-ჩემპიონი ვიყავი და კაი შედეგები მქონდა. და რა ევროპა მსოფლიოზე არ მივყავდი, მაინც ფედერაციის პრეზიდენტს, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ჩაგრავდნენ ფედერაციაში და მის მიუხედავად რომ აქ ძალიან კარგად გამოვდიოდი, მაშინ კვიკვინია იყო მსოფლიოს და ევროპის მოქმედი ჩემპიონი და თან როგორ ჩემპიონი იყო, ჩადიოდა და ყველას ძალიან ადვილად უგებდა და ჩემთან უჭირდა ხოლმე რა, ჩვენ მაგრა ვჭიდაობდით. და 2012-ში საქართველოს ჩემპიონატზე ერთი გადაწევა მოუგე, ორი იმან მომიგო. და მეგონა რომ ხა უეჭველი წამიყვანდნენ ხა რა, იმიტომ რომ მეორე ნომრის წაყვანის უფლებაც ჰქონდა და მაინც არ წამიყვანეს. და ამ დროს ჯარში და ამ დროს გამახარეს ჯარში. და ისე მოხდა რომ ანუ თუნდაც არაფერი არ ხდება რა. გამიმართლა და არის ეგეთი შეჯიბრი მსოფლიო ოლიმპიადა პოლიციის და სახანძრო სამსახურის მსოფლიო ოლიმპიადა, რომელიც ყოველ წელს სტარტდება თორცდები და გამიმართლა და შეიტანეს კლავჭიდი.
და იქიდან გამომდინარე რომ მსახურობდი შინაგან ჯარში და შინაგან საქმეთა სამინისტროს ეკუთვნოდა ეგ. ჩემი ერთ-ერთი მეგობარი გელა გელაშვილი ვინაცვალი მაგას კაი თანამდებობაზე იყო და ასე თქვათ წყალებში გაატრაკა, მაგრად რომ ყავს ჩვენ სავალდებულო ჯარში ადამიანი, რომელიც მაგშეჯებს უეჭველი მოიგებს და უნდა წავიყვანოთ. და იმდენი მოახერხა, რომ ჩემი თავი წააყვანინა ამ შეჯიბრზე და სადაც მოვიგე ორივე ხელი მარჯვენა. მოსამზადებელ პერიოდში ძალიან დამეხმარნენ. სმენებში არ დავდიოდი. ვარჯიშობდი და მე რომ ჩამოვედი, ღირსების ორდენი მომცეს. ცოტა გამიგვერდა. და მაშინ მომცეს $3000 მახსოვს პრემია და იქ $3000 გახდა ჩემი კარიერის საწყისი, იმიტომ რომ ეს $3000 ჩემ თავში ჩავდე, ასე ვთქვათ, ინვესტიცია, ვიყიდეს ვიტამინები, ყველაფერი რაც მჭირდებოდა და კონტო შენი ყვება ძვირიჯდება, ის რაც გჭირდება, ხო? ხო, ანუ ეს დანამატები თვითონ ყვება, რეალურად ყვება უფრო ძვირიჯდება. რამდენი კალორიას იღებ დღეში? არ ვითვლი ხოლმე კალორიებს, არა, მაგრამ კაი საჭმელი უნდა ჭამო, ხა ბუნებრივი. ხო. და ეს $3000 გავაკეთე ინვესტიცია ჩემ თავში და მაგის შემდეგ უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე წამიყვანეს. გავედი მესამე ადგილზე, მე ევროპის ჩემპიონატზე მეორეზე და შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატზე უკვე ორივე ხელი მოვიგე და იმის მერე თვითონ ჯარში რომ წაიყვანეს თავიდანვე სამ დღეში ერთხელ მორიგებაზე იყავი? თუ რაღაც პერიოდი მოგიწია? არა, კარანტინი და ეს მომიწია თავი. რამდენი ხანი? არ მახსოვს 2 კვირა. ანუ დიდი პერიოდი არ გაგიტარებია ჯარში. არა, კარანტინიც ეგრე იყო, სახში გიშვებდნენ. ხო. ხო, მახსოვს. რეალურად სმენები ხორთული იყო რა, დროს გამისთევამ გამანადგურა ძართული. კიდევ ანუ ბევრი ესეთი ანუ ეხაც რო ახსენეთ ეს ამბები რაღაც გჯერა, რაღაცა იმისი, ან ბედის წერის ან რაღაცა რო რაღაცა არსებობს, აი შენი გავლი ცხოვრება შეგიძლია ეგ დასკვნა გამოიტანო? მე მჯერა იმის, რომ თუ შენ პატიოსნად ცხოვრობ, შრომობ და რაღაცისთვის ასე თქვათ ძალიან ბევრს აკეთებ და ამას აკეთებ ყველაფერს ანუ ვიღაცებს, ანუ ცუდად არ ექცევი და ანუ არაკაცურად არ იქცევი და სწორად მიდიხარ შენი ბიზნესკენ, ღმერთი გეხმარება და რაღაცა ასე ვთქვათ ნებს წინ დაგხვდება მე. ხო რა, რაღაცებში გეხმარება რა, შეიძლება გეგონოს რომ აი всё, როგორც ახლა მე მეგონა ჯაში წავედი, დამთავრდა და ამ დროს ისეთი რაღაც სასწაული მოხდა, ხო, ისეთი სასწაული მოხდა, რომ თან ხა იქ ეს რომ მოვიგე და რომ ჩამოვიდე და დამაჯილდოვეს და რაღაცა იქ ფედერაციაშიც უკვე ნახეს ანუ უნდა წავიყვანოთ, იმიტომ რომ უკვე მთავრობასთან რაღაცა ქულებს დავიწერთ და ხო ხდები რა და ანუ ამ სპორტშიც რომ მოხვდი, ეგეც რაღაცა იყო ხო მაგაში შემთხვევითობა? ხო, ძალიან დიდი შემთხვევითობა იყო. ნუ შემთხვევითობა. მარკეტინგში ცხოვრობდი კი და ყავდა საძმაკაცოში ძალიან გამიმართლა. თან ისეთი დრო იყო, რომ მაშინ ანუ თან ისეთ უბანში ცხოვრობდი, რომ იქ ასე ვთქვათ, სწორი ცხოვრებით ძალიან ცოტა ცხოვრობდა რა და სად რა უბანია? მარკეტინგის მესამე მიკროში ცხოვრობდი და ჩემი მეგობრები, ვისთანაც მაკაცობდი, ჩემი ბავშვების მაკაცები, სულყოლანი იყვნენ, უყვარდათ ეს ვარჯიში რა. და დადიოდნენ დარბაზში. და ერთ მაკაცი მყავდა ერიკა. ვარჯიში უბრალოდ წონებდი, ხო, და ერიკა იყო მაგარჯანზე ხოლმე რა. ნუ კერდი ხონდა და უყურებდა, ვა მეთქი რა მაგარია და რაღაცა რა და მერე მეც მომინდა რა და მაგათმა დამაწყებინეს წამიყვანეს დარბაზში და ერთად ვარჯიშობდით და ასე ვთქვათ მანდედან დაიწყო საერთოდ ჩემი ასე ვთქვათ ეს სპორტული აქტივობა რა, ასე ვთქვათ. და მანდ აღმოგაჩინეს მერე და ხო. ერთ-ერთ დარბაზში რომ მივედი ჩემ კორპუსის დაბლა გაიხსნა დარბაზი მაშინ და იქ ჩავედი და იქ დავიწყე ვარჯიში და იქ გავიცანი რადო ხუციშვილი, რომელიც კლავჭიდელი იყო, საკმაოდ წარმატებული
თვითონ მქონდა ეს გახსნილი ეს პატარა დარბაზი და აი დამინახა თუ არა, არ ვიცი ახლა ადამიანს ესე. აი დამინახა თუ არა, 1 საათიანი ლექცია მომიწყო იმაზე, რომ მე უეჭველი სოფლიო ჩემპიონი გავხდები. და ეს იმდენად დამაჯერებლად მელაპარაკებოდა და ლადო ხუციშვილი? კი. მეც პირადად მადლობა საკიდან მეუბნები. ხო, საფრანგეთში ახლა. ხო და რავი, თან ისეთ პერიოდი მქონდა, რომ აი შენ თავის ძიებაში რო ხარ, რაღაცა რო გინდა რა, ახლა. ხო. უბრალოდ მუშაობდი რაღაცა და ანუ არაფერი არც მიზანი, არაფერი ანუ რაღაცა ცხოვრებაში რაღაცა მიზანი და რაღაცას მინდოდა რა სტიმული რა. და ეს კაცი გამოჩნდა ჩემო ცხოვრებაში და თან მარტო ის კი არა რომ მელაპარაკა რომ აი მონაცემები გაქვს და მე გადაწავიდა. არა, დაახლოებით 1 წლის განმავლობაში თავზე მიდგა და მავარჯიშებდა. და მე მაგარ მიმიყვანა ნაკრებში, გამაცნო იქ ყველა და ასე თქვა დამაყენა რა გზაზე. მე უკვე მე თვითონ ხო წავედი. რა მაგარია, ახლა როლი უთამაშია. მითხრა, ანუ პირველ დღეს რო გამიცნდა რომ მელაპარაკა, მითხრა რომ თუ ივარჯიშებ 5 წელიწადში სოფლიო ჩემპიონი გახდები და ზუსტად 5 წელიწადში სოფლიო ჩემპიონი. მოდი და მე დაიჯერე რაღაცა არ არსებობს. ხო, ძალიან ის არის რომ ასეთი ამდენი რაღაცა დაემთხოს ერთმანეთს და თან ის კი არა უბრალოდ წარმატებული გახდი, რომ სადამდე მიხვედი და კიდე მიდიხარ, ხო? ხო, ეხლა მაშინდელიდან ეხლა ჩემ თავს რო შევხედო იმ ლევან შეხედოს, ალბათ შოქში ჩავარდება, რომ ვიზუალურადაც და ისედაც. ის კი არა უბრალოდ ხო, სოფლიო ჩემპიონი გავხდი, ანუ უკვე იქით წავიდა საქმე, რომ საერთოდ ყველა დროის საუკეთესოდ მასახელებენ და ეგ უკვე საერთოდ სხვა რაღაცა არის. ყველა დროის საუკეთესოდ გასახელებენ უკვე ჯერ როგორც ჩვენ თქვი კარიერის შუაში ხარ ჯერ ალბათ ხო კიდე დამწყებად ითვლები. ხო, ეხლა ვიცი. ხო. იმასთან რა ქვია, ჰოლივუდის იმაში ბლოკბასტერში გაგნათამაშები იმას კრის ჰემსვორთთან ერთად ხელი გადავწი ვარჯიშობს. მილიონი subscriber YouTube-ზე. ხო, YouTube-ზე მილიონი და რა ვიცი. ხო, და არა, ძალიან მართლა წარმოუდგენელია. და კიდე არა, კლავჭის ეგეთი დაფასება და ეს რაც უნდა კონდეს. ანუ ჰოლივუდში პირდაპირ. ხო. თან მსახიობი ხო არა ვარ. ხო. თან ახლა კლავჭიდით ისეთ სპორტია, რომ მე რო ვიყო რაღაცა მოჩხუბარი ან რაღაცა UFC-ს მოჩხუბარი და კიდე შეიძლება ხო რაღაც და ახლა კლავჭიდიდან იქ რა. ხო. ხო, ეხლა ვინც ამ სპორტს არ უყურებს, იმისთვის კი გამოირჩევა ფიზიკურად, მაგრამ კლავჭიც რო უყურებ, იქაც შენი ზომის და ტანის ადამიანები დადიან ბევრი რა, ის არ არის რომ მარტო ფიზიკურად გამოგარჩიეს რა. ეხლა მაგათად ამერიკაში რო ვიყავ შეჯიბდა, იქ ბრაიან შოუ გავიცანი და ის საერთოდ გიგანტი არის. ძალიან დიდი ადამიანი. სტალონეც ხო იღებდა რაღაც დოკუმენტურს. შენდელ არატის შეხვედრაზე იღებდა დოკუმენტურს, ხო? მე როგორც ვიცი, შენდელ არატის პირველი შეხვედრა იყო ყველაზე ნახვადი კი ყურებადი და ყველაზე დიდი ინტერესი გამოიწვია ამ ისტორიას. ძალიან დიდი აი იქაც გადაღებაზე რო ვიყავი ამ ექსტრაქშენის სტაფი, გადამღების სტაფი ვინც იყო, ანუ ყველა ელოდებოდა მაგ შეხვედრას და ცოტა შოქში ვიყავი რა. ყველა ლარატის გულშემატკივარი იყო. ხო, როგორც ამერიკელის, ნუ კანადელია, მაგრამ ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო, რომ აი იქაც კი აი მაგ ასე ვთქვათ სასტავში ხო ტიპები ასე ვთქვათ კლავჭიც უყურებენ ხან უკვე მივხვდი რომ უკვე ძალიან მაღალ ლეველზე ავედით ასე ვთქვათ რომ თელმა სოფლიო ფაქტიურად გაგვიცნო რა და ეს აღარ შედგა ეს დოკუმენტური მე აღარ გამოვიდა რა იყო ერთი შოტლანდიელი ბიჭი იყო, რომელმაც თავისი ინიციატივით ეს დოკუმენტური ფილმი გადაიღო. გითხრა რომ სტალონე იქნება პროდიუსერი და ასე შემდეგ. მე არ ვიცი, ვერ მივხვდი, ანუ ვერ გაყიდა მე მგონი ეს ვერ მიყიდა ერთ მას რა ქვია ეს დოკუმენტური ფილმი. მიზეზი შეიძლება ის იყო, რომ მან გათვლილი იყო ეგ დოკუმენტური ფილმი, რომ ლარაც უნდა მოიგო. აკეთებდნენ როგორც აი როკიში რო ეს რუსი რო არის დრაგო
რაღაცა მაგვარიან ჩაკეთებდნენ ის იყო. ხო, რაღაცა ის დაამარცხა როკი და მე უნდა ყოფილიყავი დრაგო და დრაგომ როკი გაანადგურა რაღაცა აღარ ჯდა და დავთავრდა დოკუმენტური. და თან მაგასთან ახლა ლარათან 6 თვე იცხოვრა 6 თვე უღებდა ჩემთან ჩამოვიდა ერთი კვირა გადამო. ანუ ესე იგი იმაზე იყო დოკუმენტი ხო ეს აქცენტი და ჩამოვიდა და ხო 6 თვე მოუგედა. მე მეორედ რო შევხვდი ახლა კიდე გადაიღო. ანუ გაგრძელება გადაიღო რა. ეს იქნება ახლა მოუგოსო იმენ რომ. ხო. მიაბას. ანუ მასალა ემატება, მაგრამ უგაფუჭებული მასალა. ეხა რასაპირებს მეთქი იმ ტიპს უთხარი და ეხლა ისე გავაკეთებო რომ ვითომო აი შენო ვერ მოგიგო ლარატმა მაგრამ თავის შვილს გადააბარა ეკლესიაო თუ რაღაცა ანუ კიდე ბევრი წელი გადაიღებს და ხო იმ შვილი შენ არ შეგხვდება ბევრი იმის დახარჯვა მოუწევს ვინჩესტერის მასალის შესახებ ისე ნუ სტალონეს ძალიან დიდი დამსახურებაა რომ საერთოდ კლავჭიდი არსებობს რა იმიტომ რომ ფილმის კეპკარო შემოიტრიალა და ის კეპკარო შემოიტრიალა მაგ ფილმმა გაავრცელა მთელ მსოფლიოში კლავჭით. საქართველოშიც მაგ ფილმის მერე მეც ბავშვობაში მაგ ფილმით გავიდა. ჩამოყალიბდა ასე ვთქვათ ეს ნაკრები და ყველაფერი, ანუ მაგ ფილმმა მოიტანა. ვა. და ვიცი რომ ეგ ფილმი რო გავიდა პირველად და რომ ხალხმა რო ნახა დაალეწეს კლავები ყველგან ხერსწავდნენ. ნუ რა უცნაურია მანამდე რატო არ იყო პოპულარული ახლა ის არის ძალიან დარწმუნებული სპორტი არსებობსაც კაც ადამიანი არსებობს იმის მერე ხელის გადაწევა ხო პირველყოფილი ადამიანიც მოიფიქრებდა იმას რომ ხელი გადავწიოთ აი როგორც ქვას ისროდა მაგალითად გაიქცევა როგორც ჩხუბობდა ხო ან ჭიჭიდავებდა სხვათა შორის ნუ ამერიკაში არსებობდა ეს სპორტი და ის ეგ ფილმი ეგ over the top მთელი ძალით რაზეც არის გადაღებული ეგ შეჯიბრი ტრეილერს რო იგებს. ეგ ნამდვილი შეჯიბრი არის. და მოიგო ეგ შეჯიბრი ბზენკმა. ხო, ტრეილერი მოიგო. მაგ ბზენკის იმაზე არის გადაღებული. მოდი ბზენკი ხა ტრეილერს ვუყურე. ეგ ისტორია არის მაგაზე გადაღებული. ხო, იქ რაღაც ისტორია მიაბეს თორე. ხო, ნუ გასაგებია ხო ფილმი. ესეთი პატარა ტიპი გამხდარი დიდ ტიპს უგებს მართლა ეგეთი შეგიძლია ინტერნეტშიც ნახო YouTube-ზე, მართლა ძალიან დიდ ტიპს უღებს პატარა ბრძენკი რა და მანდიდან გამომდინარე წამოვიდა ეგ. თვითონ ფილმშიც ჩანს. ხო, საქმე გაუკეთებია. ფილმშიც ჩანს ბრძენკი. არ მახსოვს, აი ბავშვობაში მაგ ნახე მის მე არ მინახავს და. ხო, ეხლა რა უყურებ ცოტა ისეთი არის. ხო, ნუ გასაგებია ფილმისთვის არის გაკეთებული. ძალიან ისეთი არა. ხო, ამერიკაში ხო ძალიან პოპულარული იყო, აი ბარებში წევდნენ ხელს და რაღაც ეგრე რა. ხო, მე მგონია რომ კიდევ უფრო პოპულარული გახდება და კი, პოტენციალი ძალიან დიდი აქვს. ხო, და ხშირ როგორც თქვი კიდე თუ მიდის ორგანიზაციოთა მიმართულებით ის არის რა. რაღაცა იმაზეც მიდის ჩალიჩი რომ მაგალითად დანა ვაითი დააინტერესო კლავჭიდით რაღაცა მაგაზეც UFC. კი, დანა ვაითი კარგი მენეჯერია და ის რაღაცა სილების გარტყმის ლიგა რო აქვს იმის მაგივრად ეს რო აკეთოს. ხო, ხა ბევრად კაი იქნება. ის გასაგებია რომ ძალიან ყურებადი ხა ძალიან ისეთი არის, მაგრამ როგორც სპორტი ხა კლავჭიდი რა თქმა უნდა სხვა დონეა. კი. კაი იქნება და აი ზუსტად ეგ ხელი აკლია, აი რაც UFC-ს გააკეთა ზუსტად მარტო ეგ აკლია კლავჭიძე და მგონია რომ აი შეიძლება 10 ჯერ დიდი. აი ძლიერი პროდაქშენი რომელიც ასე ვთქვათ ძლიერი პროდაქშენი თვითონ ისიც ხო რაღაცა ფორმები რო ეცვათ რომ გამოდიან კლავჭიდელები და მე კიდევ სულ ვიძახი რომ ის უნდა იყოს უმკლავებო მაისურებით უნდა იყოს შეჯიბრი, იმიტომ რომ ბევრს არ მოწოს კლავჭიდელებს ეს უმკლავები. ხო რატო? ის არის ხელს გიშლის რამეში. ანუ რაღაცა პირიქით ორი დიდი ხელი რო ერთმანეთს დაეჭიდება უფრო საყურებლად ის ეგრე უნდა იყოს, იმიტომ რომ რაც უფრო გამოჩნდება კუნთი მაშინ როგორ არის დაჭიმული და დაძაბული ადამიანი უფრო დაინტერესებს და უფრო ყურებადი იქნება. ხო. საერთოდ ჩატო რეალურად დაინახო რა ხდება ხო აჩხუბა ეხა ხო რაღაცა ვერ არის. ხო. ფარტყუნა მაიკებით რო იჩხუბან რაღაცა. ა ბოდიბილდერი რო შავ კოსტუმში გამოვიდა. ხო. ხო, აქაც და ხო, რა თვალი ასე ვთქვათ. ახსაქმედად იმისი რა ხდება მაგიდაზე, რამდენად ძლიერი ტიპები არიან და ჩანზე არიან. კი. უფრო ისე. აი ეგეთ პატარა ნიუანსები რო შეიცვალოს. მგონია რომ წინ წავა და
კიდე ესეთი რაღაცა მაქვს გაგებული, რომ კალიების ეშინიაო შენზე. კი. მეც ძალიან მეშინია და რა. კი. რამენად ერთად დავამარცხოთ კალია. კალია უნდა გამო. ხეში უნდა ქონოდა კალია. მაგათ მოგიგდოს კალია. რა საიდან მოდის? მე ვერ გავიგე რატომ მეშინია, მაგრამ ნუ ძალიან მეშინია. მეშინია აკია უფრო ზიზღი მაქვს, აი ვერ ვუყურებ აი როზის ტიპია რა. არო შეგეხოს არ მიდა რა. თა დიდი მწვანე რაღაცა. ეს პატარა კალიერები როა მინდორში ის არ არის. ეგეც არა ხო. აი ეს ბინაშია შემოგიფრინდება ხო მე. დიდი ტიპი რო იცი. ამასთან ეგრე ზაფხულ შემომიფრინდა და პატარა ძაღლი მყავს შპიცი კილო ნახევარი და დავითრი ამოვიდა იღლია შევარდი იმაში რა. აბაზანაში ჩავიკეტე და ჩემ ცოლს ვეძახდი რომ გააგდები. მე როგორ დამთავრდა? აი გააგდო. მეც ალბათ რომ შემოფრინდეს ჩემ ცოლს დავუძახებ და იმას ჩემ ცოლს ობობების ეშინია ესე ისტორიულად და მე კალიების და ობობებს მე არ მეშინია და ასე რომ ეს როგორ გაყოფილი მაქვს. ერთხელ მანქანაში შემომიფრინდა და რა ვიცი. აო, ძვლის გავაჩერე მანქანა. ნახად უღად მოხდი მე მანქანიდან. სხვათაშორის ობობებიც ხო მოვდალია იქ. დომინიკანაში ვიყავით და ეს რეალიტი შოუს გადაღებებზე ხო? ხო, იქ ბიჭებმა დაიჭირეს, აი მენა ტარანტულიო ტიპი რა, მაგარი მასტი იყო ძა. მეთქი მიკბინე რაღაცა. ნუ ესე კი არ გიშინია ეს. ტერმინი გავხდე და ხო. გამომივიდეს კიდე 4 ხე. ეს ვინც შემდეგზე გამოვა შენთან შეიძლება ის ჩაიცოს მაისური კალიების გამოსახულებით და შეიძლება კალია გააძროს ჯიმი. ხო. კალიების და ღამურების მიმართ მაგ ეგეთი შეში გაუცნობიერებელი რა რომ ვერ ვაკონტროლებ ჩემთან. ხო, ღამურაც ძალიან მუტატებია. ძალიან ისარი. აი ვერთხის არ მეშინია მაგალითად. ღამურაც ისეთი ახ თავზე დაგაფრინდეს რაღაცა. ხო, არა პროგნოზირებადია, რეკალიაც იქ როზის საიტი რა. ზოგადად ცხოველები გიყო არის ახლა ძაღლი რო კი, ცხოველები განსაკუთრებით. რა ყოლია? ამ პომერანიანი ყავს ხო? ხო, პატარა სამყავს. მანამდე ყოლია? მანამდე ყოლია რამე? კატა ყოლია. მაშინ რა. და ძაღლები სოფელში რა. კატა ყოს ხა მე. მოვიყვანეთ სახში ბრიტანული. კი. ძალიან სუფთა ტიპია და მოწესრიგებული და ეგ მე ვასწავლე. თავის ცხოვრებით ცხოვრობს რა. ძაღლს რო ძალიან ადარდები და რაღაც ის მაგრამ ესეც ესე იქცევა, ანუ აი კართან გეოლდება რომ შემოდიხარ სახში და ცოტა ძაღლის ისინი აქტივისებები უცნაურია. მან ჯიშებშიც განსხვავდება თქო ხასიათები და აი კოტეს ყავს ჩანაში ეს ძალიან მაგარი კატო დიდი ეს ძაღლივით არის ხება არის. რა ჯიშია? არ ვიცი. ეს დიდთავიანი რო იყო. დიდი ძალიან დიდია ხო. შეიძლება ეგ არის ბრიტანული კატასაც ქვია. ანუ კატის ის არა, ხება ძაღლია. წადიდია. მეცნიერებას გაინტერესებს ხო, იმიტომ ვარდუსანიძესთან პოდკასტში გისმენია და ინტერსტელარი თქვი რომ ჩემი საყვარელი ფილმი არის ერთ-ერთი და ზოგადად ას ფილმების დონეზე და მეცნიერ ფანტასტიკების თუ რაღაცა ანუ მაგ ფილმში ის მომწონს რომ ვიცი რომ რაც არის გადაღებული ანუ რეალობა თუ არ არის ყოველ შემთხვევაში მეცნიერები ახოს არის ხო რა მაგას ძალიან მაგარი იყო რომ ჩემ მეულეს არ ქონდა არა ქონდა ნახე უბრალოდ ნუ მკითხე ფილმები რაღაცა ინტერსტელარი მეთქე არ მომწონდებილობაა და აი იყო კი რა მათ კი რაღაც დაიძრა ჩვენი ურთიერთობა ხო და მე გამიმართლა და მაშინ რა ქვია კავიაში გავუშვეს სხვათა შორის ვიყავი შენ არა აი მაგში გავუშვეს ეხლა ხანს იყო რა რომ მოკიდა ხელი წავიყვანე და მე კარგად ვაყურებინე ეს დავაბი და ისე ვაყურებინე და მე მოეწონა აჰა ხო ისეთ ფილმია ცოტა ჩახლართული არის გასაგებად ხო რა დიდი ფილმია თან ისეთ ფილმია რომ იმენა არ უნდა მოწყოდე რა ცოტა ფიზიკაც უნდა ხო გაიგო იქა რა და უნდა მარტო სტორი არ არის. უყურო და თან გვერდზე ჭურჭელი გარეცხოდა რაღაცა ეგრე არ გაყო რა დაჭდე და უყურო. კი, ჩახლართული ფილმი. ეგაც სამეცნიერო ფანტასტიკები გიყვარს?
კი, ან ფილმი საერთოდ ძალიან მიყვარს რა. და გონია რომ თითქმის ყველა კარგი ფილმი დანახე. ეს სერიალები? სერიალები არა. მაგრამ ვიცი რომ კაი სერიალებს იღებენ, მაგრამ რაღაც სერიალებს ვერ ხო, აი ერთხელ თუ დაიწყებ. ერთი დათათურთაში მიყვარს სერიალთან. ის გლადიატორს თუ უყურე მეორე ნაწილს? არა. არ უყურე. ცუდია ხო? ამბობდეს ხო ესია ყველაფრის მეორე ნაწილიც გამოდის ცუდი არის, არ მოხსენდება, კაი იყოს. გლადიატორის მეორე ნაწილი ცუდი არ უნდა გადაიღო. თან დეზელ ვაშინგტონი თამაშობს ხო? სულში ჩამაფურთხეს, აი მართლა ვიჯექი და განადგურებული იყო. შენ უყურე? ბევრჯერ მქონია. არა, ხო, იკო არის აქ. ისე ცუდად ვიგზ. ან მართლა ძალიან მაგრა გამიტყდა, ისე გამიტყდა, რომ თითქოს აი რაღაცა შეურაცხყოფა მომაყენეს, ან რაღაცა ჩემ ძალიან წმინდა და საყვარელი, აი რაღაცა აი ხა განიუფასურეს თუ არ ვიცი რაღაც ძალიან გამიტყდა. ხო, ისა მუფასა რო გამოვიდა მეფელომი. უყურე? მე არ მინახე. არ უყურე თუ არ ვუყურო? არ უყურო. მართლა? ავარ და ტრეილერი ვიფიქრე რომ კაია თქო და. დავიწყე და გავშერდი. აუ. აი მე რამდენი თქო ვერ ვიშავ. მეორე რომ ნახე ისე გამიტყდა რომ დავდექი და პირველი ვნახე რომ შემივსე. ხო, დაივიწყე ის. ხო, არა? ვა, ძალიან ცუდი. ხო, მეორე სერიებთან მივიწყებული ფილმების ახლნა რო იღებენ ხო, განსაკუთრებით კატასტროფა გამოდის. არის ფილმები, რომლის მეორე ნაწილი ან საერთოდ არ უნდა გადაიღო, ან თუ გადაიღებ, უბრალოდ კარგი მაინც უნდა გადაიღო. ანუ ერთხელ საყურებლად მაინც რო არ გოდეს და ანუ რაღაც კაი ის დაგითხოვს რომ მორჩება რა. აი ცუდი რა უნდა გადაიღო ტეხავს რა. ინტერსტელარი მეორე ნაწილი გადაიღო და რაღაცა შინელება. ბოევიკი რო იყოს. აი რაღაცა. სროლებზე რო იყოს იქ შავ ყველთან ორი სათქლეს ვთქა ვუთქენ რაღაც ეგეთი. კარგი, წავიდეთ ბოლოსკენ, ეხლა მე რა დოლიშვილის ბრძოლა მოდის 18-ში ეხლა. აუ ძალიან. უყურე UFC-ს? ქართველების ჩხუბებს უყურე, მარტო და ვოლკანოვსკი მომწონს ვოლკანოვსკის ჩხუბებს უყურე. ხა მე ისე რო თქვა რომ ეხლა რუსი ვარ და უყურებ არა. მაგრამ ეხლა რეაქცია შეგატყო ძალიან ელოდები მერაბის. აუ მერაბას ეხლა მაგრამ ელოდები და განსაკუთრებით. ნო მეც ძალიან თან ისიც კარგი აქ წინა ასე ვთქვათ ბილდაპი ქართულად როგორ არის არ ვიცი. სამზადისი არა ხო ნუ არ ვიცი ვერ გავიხსენე ეგ სიტყვა. ხო ანუ ისტორია რა. ხო და დაპირისპირება და როგორც ვიცი იმედიათ არ ეყუთლის ამათან შეხვედრა. ხო არა. როგორც ვიცი ისეთსო არავის არ შეხვედრია. ხო ერთი არის კორისენთეგენი ვინც დაამარცხა ვინც სახელად ითვლება. გიგამ ყავდა კოხალაშვილი გიგამ თქვა რომ კი სერიოზული მებრძოლია და მართლა მაგარია მაგრამ ის გზარაც მე რამ გამოიარა ისეთი ჩემპიონობამდე ყველა ცემა ვისწრა ის ქონდა და მერეც ტიტულიც როგორ მოიგო და ამასთან მერაბთან შედარებით განსაკუთრებით არ მსახურეს მაგრამ იქ იმის უკან დგანან ესეთი ტიპები რომ ისინი აწვებიან რომ არაბები და მაგომედოვები და ხო გვარი ეხმარება ძალიან არ მეკრობ რომ და თან მერაბი ძალიან გაბრაზებული ჩანს ახლა. ხო, ეკაგია. მე ცოტა ნერვიულობ იმაზე არის მოქმედოს მის ტაქტიკაზე და იმაზე, მაგრამ ცოტა არ გაიქცეს ხო ემოციებში არ წავ. სპეციალურად აბრაზებენ მე მაგას ხედავ რა. არა, მერაბი პროფესიონალია და არ ამგონია. ხო, ახლა რა თქმა უნდა. ნუ ძალიან საინტერესო შეხვედრა, ანუ ეს კაი არა, როცა რაღაცა ისტორია აქვს. ხო, წინ უძღვის ხო. მეტად საინტერესოა, ძალიან მაგარია ის რომ ანუ მაგის გვარი ასე თქვა, ძალიან ბევრ მაყურებელს მოიზიდავს. და სხვათა შორის ბუკმეკერები ხო, მე რა ფავორიტად. იმას თვლიან ფავორიტად, მართლა? მე ვიცოდი რომ აქვს 3 და რაღაცა, 3 მართლა? 15 თუ 3 და 2 უწევ. ოი რა, უნდა მოსავები ყოფილ. უნდა დავდოვოჭო. ვა, უცნაურია, ხო, თან ჩემპიონია რა ვიცი. აბა, სხვადასხვა ამ სპორტში ხშირად მიქრამენ ხოლმე ბუკმეკერები ისეთ ასაზრდა. მე მაინც გონია რომ სპორტიც არაპროგნოზირებადია. იმიტომ რომ დაღესტნელია, იმიტომ რომ მაგამედოვია გვარად და რაღაცა იმანტე და შეიძლება სპეციალურად უნდათ რომ ბევრს დაადებინონ იმაზე და იციან რომ ის წააგებს და არ ვიცი. არა, მე რა შეჭავს.
ხო, ეხლა მე რაფსით რა ქნა თქვა, რომ პიოტერ რანთან იყო, როცა ინერვიულა, იმიტომ რომ საქართველოს რუსეთი და ისეთი ის ხო მანამდე და არ მგონია ესე ინერვიულოს, ეხლა და მგონია რომ მეც მე მგონია რომ ეხლა უფრო მოტივირებული. ხო, საკადრის პასუხს გაცემს რა. თან რაღაცები, მაგრამ გაუტყდა იმისგან რაღაც უპატივცემო რაღაცები. აი როგორც ჩვენს მიმართ დაუშვეს შეცდომა რომ გაგაბრაზდეს, მე მგონი ხაც იგივე შეცდომას უშვებს. გაგაბრაზებული, იმიტომ რომ თან ანუ ესე როგორც ვიცი, დანავაიცეს დაადგა და უთხარავს არ მეინტერესებს ჩამინიშნე და დანავაიცმა თქვა თვითონ ხო, რომ დავიღალიო და მაჩვენე. კაროჩე, მოცემო. და გააჩუმოს ხო? აა მაგარია. კი. ხა რაღაც ვიდეოებსაც უყურე, მაგის მერაბის YouTube არხზე რა. ხო. რო ვარჯიშობენ, რაღაც ეგეთი კარდიო ადამიანს ხონდეს. კი, წარმოუდგენელი. სიგიჟე არის ხო? დარბაზში 15 რაუნდი იჩხუბა და მე დგას და ჩვეულებად ლაპარაკობს. ანუ სულ თქოს არა გაჩქარებული, ანუ ხო. ეს გაშტერებული უყურებდი. აი კი რა. რაუნდი იჩხუბა, 5 ერთს იჩხუბა, 5 მეორეს, 5 მესამეს და მე დგას და ლაპარაკობს და აი ეს წარაკეთებს, ჩასულხას წარაკეთებს რა. ხო, ძალიან უცნაური. იმას მშენებლობაზე მუშაობ, კედლებს ანგრევდა და მე მიდიოდა ხოლმე სავარჯიშოთ და საჭიდაოდ და მერაბს წარმატებები მთელი გულით გულშემატკივრთ და ყველა ქართულ სპორტსმენს ზოგადად და UFC-ს მებრძოლებსაც აუცილებლად თოფურია. სარუკიანიც ჩხუბობს. ხო, მაგის მერი არის მახაჩევი. სხვათა შორის თქვა რომ საქართველოში რომ ჩამოვიდანო. კი. ერთად ვიცოგავთ მე და მერაბი მე გამარჯვების მერე. ხო, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი ახალციხეშია დაბადებული. კი, საქართველოშია დაბადებული. კი, და მგონია რომ შანსი აქვს რა, მაგარი ბიჭია. და ეგეც მაგარი საინტერესო ბრძოლა იქნება. სხვათა შორის სოფლებს ისეთი ძლიერი დარტყმა აქვთ. ანუ სხვა მაშინ რა ქვია, საბრძოლო სახეობებში რომ მინახია, მაგათი ხო ბოლოს მაგათაც საქართველოს ჩემპიონატზე ვიყავი ბოქსში და ეგეთი სომეხი იყო. ხო, კრივი ჩვენთან შედარებით უფრო პოპულარულია, როგორც ვიცი. ეგეთი სკოლა აქვთ, მე ამიხსნეს იქ რომ მაგათ სომხებს ეგეთი სკოლა აქვთ, რომ უფრო აქცენტს აკეთებენ ძალაზე რა. ძლიერ დარტყმას. კი, იმას ეთყობა ხო, ცარუკიანს და. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან რომ იყავი. ბოლო შეკითხვა, პოლიტიკაში ხო რაპირებ მოსვლას? კი არა, როდის ვაპირებ მოსვლას? არ ვაპირებ. თუ მოვალ, გავაკეთებ ჩემ პარტიას, არავის პარტიის ქვეშ არ მოვალ. საკუთარი პარტიით. ჩემი პარტია იქნება, რაღაც დავარქმევ. ძლიერი მარჯვენა, რაღაც მემარჯვენეები. ძლიერი მარჯვენა. ძლიერი მემარჯვენეები. ჩემი პარტია მექნება და ან ისე დამოუკიდებელი კანდიდატი შეიძლება. რაღაცა. აი ქალაქის მერობა შეიძლება. ხო, აპოლიტიკური თანამდებობა. წესით კი. წესით კი, ხო. კი ბატონო, მე ეხლა რო იყოს საარჩევნები. ერთ-ერთი კანდიდატი შე რო იყო, მე შენ მოგწევდი ხوز. ხო, არა, პოლიტიკა ჩემი არ არის. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. დრო დაგვითმე ჩვენთან იყავი, წარმატებები, სულ გიყურებ, გულშემატკივრობ, ყველას ვცდილობ რომ კიდევ აყურებინო და ჩავითრიო, ისე როგორც მე თავიდან დავიწყე ყურება და ჩემ საძმაკაცოში სამეგობროშიც ყველას უყვები რომ ეხა ეს მოდის და წამოუყუროთ და ეს მოხდა და რაღაცა ვიდეოში გზავნი ხოლმე და ეგეთ ამბავში და წარმატებები შენც ყველა ქართულს გენადისაც, ირაკლისაც კიდევ თუ ვინმე გამოდის ეხა მომავალ ტურნირზე ერთი კვირით გემშვიდობებით, მადლობა რომ გიყურეთ.